კანონთან კონფლიქტში მყოფი პირები საზოგადოებაში ინტეგრაციასთან დაკავშირებით ხშირად პრობლემებს აწყდებიან. სწორედ ამ გამოწვევების საპასუხოდ ASB საქართველოს ორგანიზებითა და ევროკავშირის ფინანსური მხარდაჭერით შეიქმნა პროექტი სახელწოდებით განათლება რეინტეგრაციისთვის გზა საზოგადოებაში დასაბრუნებლად, რომელიც პრობაციონერებს, ჯაუდებულებსა და ყოფილ პატიმრებს ხელს შეუწყობს დასაქმდნენ და თავიანთი შესაძლებლობების რეალიზაცია მოახერხონ. სანამ თემას სტუმრებთან ერთად გავშლით, მანამდე ანუკა ჯოხაძის სიუჟეტი უნდა ვნახოთ, რომელიც ამ პროექტში ჩართულ ერთ-ერთ სოციალურ საწარმოზე გვიყვება. BMG საწარმო წნულის დამფუძნებლებსა და ბენეფიციარებს კასპის რაიონში ესტუმრა. ტირიფის ხისტოდებისგან დაწნული ნივთები ნამდვილად გვაბრუნებს გასულ საუკუნეებში. მათი შექმნის პროცესი კი პრაქტიკაში უფრო თვალსაჩინო წარმოდგენას გვიქმნის. თუ რა სამუშაოს ასრულებდნენ ძველდროში ოსტატები, რომელთა ძირითადი ხელსაქმეც დაწნული კალათებისა და გოდურების შექმნა იყო. როგორც ვარკვევთ, კასპის რაიონის სოფელ ქვემოგომში ამ საქმის მრავალ ოსტატში ხვდებოდით, რომლებიც დაწნულ პროდუქტებს პროფესიონალურ დონეზე ქმნიდნენ. მას შემდეგ წლები გავიდა, შეიცვალა მიდგომაც საქმის მიმართ, თუმცა ახალგაზრდა თაობაში მაინც გამოჩნდნენ ინიციატორები, რომლებმაც გადაწყვიტეს ეს საქმე ქვემოგომიდან კასპის რაიონში ჩამოეტანათ. ჩამოიტანეს კიდეც, შეაგროვეს რაიონში ამ საქმის ოსტატები და შეიქმნა სოციალური საწარმო წნულიც. წარმოება აქტიურ ფაზაშია გადასული, გვაქვს 34 სახეობის პროდუქტი, როგორც გარე ინტერიერის, ასევე შიდა ინტერიერის ნივთები. ჩვენს რაიონში ძალიან ბევრი წარსულში კანონთან კონფლიქტში მყოფი ადამიანს არ ქონდა შესაძლებლობა, რომ ვთქვათ, სხვადასხვა მათთვის სასურველ სამუშაოზეც არ არის საუბარი. საერთოდ დასაქმებაზეც არავინ არ უმართავს ხელს და პირიქით, ესე რომ ვთქვათ, არის კარები დახურული მათთვის ნებისმიერ საწარმოში, საამქროში. შექმნის დღიდან დღემდე წნულის უმთავრესი მიზანი იყო ყველა ის ადამიანი გაერთიანებინა, რომლებიც ვერ ახერხებდნენ საზოგადოებაში თავიანთი შესაძლებლობების წარმოჩენას. წნული აქტიურად თანამშრომლობს ASB საქართველოსთან და საქართველოს სტრატეგიული კვლევებისა და განვითარების ცენტრთან. შესაბამისად, სწორედ მათი თანამშრომლობით კომპანიამ შეძლო წარსულში კანონთან კონფლიქტში მყოფი პირების დასაქმება. პროექტის სახელწოდებით განათლება რეინტეგრაციისთვის გზა საზოგადოებაში დასაბრუნებლად, რომელიც ევროკავშირის ფინანსური მხარდაჭერით ხორციელდება სწორედ მსჯავრდებულების, პრობაციონერებისა და ყოფილი პატიმრების დასაქმების ხელშეწყობას ემსახურება. ძალიან რთული. არავინ არ იღებს. სამსახურებში ჭირს მაგათი მუშაობა, იმიტომ რომ ყველა უყურებს ისე, რომ აი იქიდან გამოსულია და ვსიო იმას გონია, რომ აი ის ან ყოლელია, ან რაღაცას ჩაიდეს იმ სამსახურში. ეს პროექტი არის რაღაც სასწაული რამე, იმიტომ რომ ყველა შეუძლია დასაქმება წარმოიდგინე, ყველა შეუძლია მოვიდეს, დასაქმდეს, თავის ხერხმასაც განმუშავებს და ოჯახას მიხედავს. წნულის საწარმოში წარსულში კანონთან კონფლიქტში მყოფმა პირებმა თავიანთი პროფესიული უნარჩვევები განავითარეს, რაშიც მათ პროფესიონალი ტრენერები დაეხმარნენ. თორნიკე ერთ-ერთია ქვემოგომიდან, რომელიც ამ საქმეს ბავშვობიდან სწავლობს. შესაბამისად, პროექტის ბენეფიციარებს თავიანთი გამოცდილება სწორედ მან გაუზიარა. ყველანაირად ვცდილობ, რომ აუხსნა ისეთ მისთვის გასაგებენაზე და დაინტერესება დიდი აქვთ, ვინც ჩაერთვება ამ საქმეში. საკმაოდ აინტერესებთ და ადვილადაც ითვისებენ. ყოველ დღე ვითარდებით, სხვადასხვა რაღაცებს ვიგონებთ, სხვადასხვა ნივთებს ვქნით და ერთობლივად ვაკეთებთ ამ ყველაფერს. წნულის ბრენდის ქვეშ როგორც სახლის, ისე ეზოს ავეჯი და აქსესუარები იქმნება. მიუხედავად იმისა, რომ წნული ტრადიციულ ავეჯს ქმნის, მაინც ყველგან იგრძნობა თანამედროვე დიზაინი, რომლის შექმნაშიც ყველა ბენეფიციარი თანაბარ მონაწილეობას იღებს. საწარმოს ძირითად პრინციპს გუნდურობამდე მივყავართ. წნულმა შეიმუშავა ინკლუზიური სწავლების მეთოდოლოგია უსინათლო ადამიანებისთვის. შესაბამისად, მათ ხელსაქმის შესწავლის და შემდგომ დასაქმების შესაძლებლობა მიეცათ. ამ საქმესთან არანაირი შეხება არ მქონია, ჩემი საქმე იყო ძირითადი კომპიუტერები, ვეტერინარია, პროგრამირება, ოფისის მენეჯერის კურსები, მაგრამ აღმოჩნდა, რომ ეს უფრო საინტერესო საქმეა ჩემთვის. თუმცა აქ გავიცანი ეს სიტუაცია, აქ შევისწავლე ეს ყველაფერი, თავიდან არის, როცა სანამ ისწავლი რაღაცა რთული, თორე რომ გაერკვევი აღარაფერი არ არის მაგის გარკვეულ ცოდნა რა, ასე ვთქვათ.
წნულის სოციალურ საწარმოში ადგილობრივ ბაზართან ერთად დიდი მედებს საერთაშორისო ბაზრებზე ამყარებენ. თამამად ამბობენ იმასაც, რომ ამ პატარა სახლში უნიკალური ნივთები იქმნება. შესაბამისად უკვე არის დაინტერესება მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებიდან, თუმცა ჯერ რესურსი ნაკლებად არის, რადგან ტირიფის ხეები გადაშენების პირასაა. თუმცა ამ გამოწვევასაც არ უშინდებიან და ტირიფის ხეების გაშენებას იწყებენ, რათა ადგილობრივ ბაზართან ერთად დააკმაყოფილონ საერთაშორისო ბაზრის მოთხოვნებიც. აქ ნამდვილად სჯერათ, რომ ცვლილებები ერთი ნაბიჯით იწყება და ამ პროცესში ბენეფიციარებთან ერთად მნიშვნელოვანი როლი სახელმწიფოსა და კერძო სექტორს ენიჭება. დასაქმების მნიშვნელობაზე, პრობლემებზე და იმ სტერეოტიპებზე უნდა გავაგრძელოთ საუბარი. ზოგჯერ ადამიანებისათვის განაჩენად იქცევა ხოლმე. არ და ამ მცირე ეკონომიკის მქონე ქვეყანაში ყველამ რომ უნდა გამოიმუშაოთ რაღაც იმისთვის, რომ ჯამში ქვეყანა მეტი დოლარი შექმნეს და ვიყოთ უფრო დიდარი და წარმატებული სახელმწიფო, ამაზეა იმედია ყველა თანხმდებით. და ამ შესაძლებლობაზე და ამ პრობლემის მნიშვნელობაზე ვისაუბრებთ ჩვენ სტუმრებთან. თამარ ხურცილავა, ASB საქართველოს პროგრამის координаტორი და ანა ილურიძე, სტრატეგიული კვლევებისა და განვითარების ცენტრის სოციალური მეწარმეობის პროგრამის გრანტის მენეჯერი შემოგვიყვებით სტუდიაში. მოგესალმებით. მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. პირველ რიგში უნდა აღნიშნოს, რომ წნული ნამდვილად არაჩვეულებრივ ნაკეთობებს აკეთებს, გარდა იმისა, რომ თვითონ პროექტი ცალსახად არის დადებითი და ძალიან ბევრი ადამიანისათვის შეიძლება ითქვას, რომ ცხოვრების განსასრულიც. მოდ ამ კონკრეტულ ერთ მაგალითზე საუბრი დავიწყოთ. როგორ შედგა ეს პროექტი, რა პრინციპს ეფუძნება აქ მუშაობა და რამდენად ეფექტური და შედეგიანი გამოდგა თქვენთან თანამშრომლობის შემდეგ მისი არსებობა. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის და მივესალმებით თქვენს მაყურებელს. ეს პროექტი როგორც სიუჟეტში იყო ნახსენები, დაიწყო 2017 წელს ევროკავშირის დაფინანსებით და მაშინ ევროკავშირმა 6 დიდი პროექტი დააფინანსა და ყველა მათგანის მიზანი იყო კანონთან კონფლიქტში მყოფი პირების რესოციალიზაციის ხელშეწყობა. აქვე ვახსენებ ჩვენ პარტნიორებს, ერთ-ერთი ანასახით წარმოდგენილია საქართველოს სტრატეგიული კვლევების და განვითარების ცენტრი, რომელთა უშუალო ფუნქცია იყო სწორედ სოციალური საწარმოების დაფუძნება და მათი ხელშეწყობა და ანა ისაუბრებს ამაზე და ასევე ყავს მეორე პარტნიორი საქველმოქმედო ჰუმანიტარული ცენტრი აფხაზეთი, რომელიც უშუალოდ მუშაობდა ასევე ბენეფიციარებთან და ჩვენ შევიმუშავეთ დასაქმების სხვადასხვა სქემები, რომლებმაც საკმაოდ ეფექტურად იმუშავა. დღეს უკვე შეგვიძლია აი აქ რა სქემა მუშაობს და რა უპირატესობა აქვს ამაზე? მოგესალმებით, მეც დიდი მადლობა მინდა გითხრათ, რომ მომეცა შესაძლებლობა სოციალურ მეწარმეობაზე ვისაუბრო. სოციალურ მეწარმეობა განმარტება, რომ ვთქვათ, არის ჩვეულებრივ ბიზნეს საქმიანობა, რომელიცაც აქვს სოციალური მისია. კონკრეტულ ამ პროექტის შემთხვევაში კანონთან კონფლიქტში მყოფი პირების ეკონომიკური ინტეგრაცია. ჩვენი პროექტის ფარგლებში ჩვენმა ორგანიზაციამ სოციალური საწარმო დააფინანსა, ერთ-ერთი არის წნული. ყველაზე ესე ვთქვათ დიდი მიღწევა რაც არის წნულის არის ის რომ ყავს 4 მუდმივად დასაქმებული ყოფილი მსჯავრდებული, მაგრამ ეტაპობრივად ამზადებს პირობითი მსჯავრის მქონე ყოფილ მსჯავრდებულს საქმიანობაში ასწავლის ხელობას როგორ უნდა დაწნას და შექმნას პროდუქტი წნელისგან. წნული არ არის ერთადერთი, ამას ვიტყვი, კიდევ 7 სოციალურ საწარმოა საქართველოს მასშტაბით დაფინანსებული და დღეს შემიძლია ვთქვა, რომ 15-ზე მეტი ყოფილი 15-ზე მეტი ვიძახი, იმიტომ რომ ეტაპობრივად ხდება ხოლმე სხვადასხვა ადამიანების დასაქმება. როტაციის პრინციპით მუშაობს რამოდენიმე საწარმო და 15-ზე მეტი ყოფილი მსჯავრდებული მუდმივად დასაქმებულია დღეს სოციალურ საწარმოებში. 8 საწარმო, რომელზეც ანამაც ახსენა, არის კარგი, მაგრამ არ არის საკმარისი, ხო? როცა რაღაც პრობლემაზე ვსაუბრობთ, ამ შემთხვევაში სამუშაოები, რომელსაც თქვენ გასწევთ, კარგია, მაგრამ არის სხვა თემები, რომელიც არის გადასაჭრელი. ძირითადი ბარიერები, რომელსაც ადამიანები, რომელსაც აქვს კანონთან კონფლიქტი, აწყდებიან დასაქმების ნაწილში. სახელმწიფოსთან ერთად რა ტიპის სამუშაოს აწარმოებთ, გარდა თქვა სოციალური საწარმოების დაფუძნებისა, რა ბარიერებია, რომელზეც მუშაობთ, რომ აღმოიფროს. რაღაც სტიგმა ხო შექმნეს საზოგადოებაში დასაქმებლებში, რომლებიც უხურავენ კარს. ძლიერია, მაგრამ ფაქტია რომ არის. სამწუხაროდ ფაქტია რომ არის საზოგადოებაში და განსაკუთრებით დასაქმებლებში და მე ყოველთვის ვამბობ ხოლმე რომ ეს არ არის მხოლოდ საქართველოში. ჩვენ როცა ვიყავით გერმანიაში სასწავლო ვიზიტი გქონდა, იქაც ამბობდნენ და აღნიშნავდნენ რომ სტიგმა არის გერმანელ დასაქმებლებში. თქვა თუ დასაქმებელი ხედავდა რომ ადამიანს ბევრი ტატუ ქონდა, აი უკვე უჩნდებოდა რაღაც ეჭვები, რაღაც დამატებითი კითხვების მიმართ, ანუ სამწუხაროდ ეს პრობლემა არის.
რაც შეეხება ჩვენს პროექტს, ჩვენ მუშაობთ სამთავრობის წარმომადგენლებთან ერთად, კერძოდ იუსტიციის სამინისტროსთან ერთად და ჩვენ როგორც აღნიშნე შევიმუშავეთ დასაქმების სხვადასხვა სქემები, რომელიც მოიცავდა ჩვენი ბენეფიციარების შერჩევას და ეს შერჩევის პროცესი იყო მრავალი ეტაპისგან შემდგარი. ეს მოიცავდა ბიზნეს ტრეინინგებს, სოციალურ უნარებზე ტრეინინგებს და შემდეგ უკვე ისინი ავითარებდნენ ბიზნეს იდეებს. შემოჰქონდა და კონკურსის წესით ჩვენ ამ ადამიანებს ვარჩევდით. რა თქმა უნდა, ამ ადამიანებზე ინფორმაციის გაცვლის კუთხით ჩვენ აქტიურად თანამშრომლობდით სხვადასხვა სამთავრობო დაწესებულებებთან და შეგვიძლია ვთქვა, რომ ამ სქემებმა წარმატებით იმუშავა. კერძოდ, ჰქონდა სხვადასხვა სახის მოცულობის ბიზნეს გრანტები, რომელსაც გავცემდით ადამიანებზე, ჰქონდა პროფესიული სახელობო კურსები, რომელსაც მივაწოდებდით ბენეფიციარებს და სწორედ აი ამ პროფესიული კურსების შერჩევის დროს ყოველთვის ვცდილობდით, რომ ყველა პროგრამა, რომელსაც ჩვენ განავითარებდით პროექტის ფარგლებში, დაგვეფუძნებინა მათ რეალურ საჭიროებებზე. ასე განახორციელეთ ეს კურსები ასევე მე-16 და მე-5 პენიტენციურ დაწესებულებებში და მაგალითის სახით მოვიყვან. მე-16 დაწესებულებაში ჩვენ ვასწავლეთ პატიმრებს ტყავზე მუშაობა და დღეს იმდენად წარმატებული აღმოჩნდა ეს ჩვენი კურსი, რომ პატიმრების მიერ დამზადებული ნივთები იყიდება უკვე გარეთ, საკმაოდ ესეთ ძვირად ღირებულ. ერთი არის დამსაქმებლის მიღებულობა. მეორეს მხრივ ის ადამიანები, ვინც შესაძლოა ბენეფიციარები გახდნენ. აი მათი მხრიდან რამდენად არის მზაობა და სანდოობა, რომ ამ პროექტში ჩართვის შემთხვევაში მათთვის შესაძლოა ეს გახდეს გარკვეული შემოსავლის წყარო, ხელობა, პროფესია შეიძინონ, ისწავლონ რაღაც ახალი და ცხოვრებისათვის რაღაცა ახალი ეტაპი დადგეს. აი ამ ნაწილში რამდენად ვართ გარკვეულწილად თქვა სტერეოტიპებში გამოკეტილები. კი ბატონო, ჩვენ რაც შეგვიძლია ჩვენ კვლევები გავაკეთეთ ASB საქართველოს და შემდეგ ალბათ ანაც დაამატებს, ჩვენ წავაწყდით პრობლემას უშუალოდ ამ ადამიანების мотиваციის მიმართულებიდან. ძალიან ხშირ შემთხვევაში მათ სჭირდებათ мотиваციის ამაღლება, ანუ დამატებით უნდა ვიმუშაოთ მათთან, იმიტომ რომ მათთვის ყველა ტიპის სამუშაო არ არის მისაღები. და სწორედ ეს პროფესიული ხელოვნების კურსები რომ ვახსენეთ, ეს ჩვენ ვფიქრობთ, იმიტომ აღმოჩნდა წარმატებული, რომ იდეები მათგან წამოვიდა, მათ უნარებზე მოვარგეთ ეს ჩვენი საქმიანობები. და ეს გამოიკვეთა როგორც ერთ-ერთი პრობლემა და ასევე არის ნდობის ხარისხი იყო საკმაოდ დაბალი. ვთქვა, თუ შევადარებთ პროექტის დასაწყის პერიოდს და ახლა შეგვიძლია ვნახოთ განსხვავება, იმიტომ რომ მათ ხშირად არ სჯეროდათ, რომ ვინმე შეიძლება რაიმე ნივთი შეუძინოთ. მაგალითები არის კარგი წარმატებული და უკვე შემდეგ ეს პრეცედენტები, რომელიც შეიქმნა, ზიარდებოდა სხვა ადამიანებთან და ხშირად იყო, რომ ვთქვა, ვაფინანსებდით ბენეფიციარს, ეს წარმატებული აღმოჩნდებოდა და შემდეგ მისი ნაცნობები, მეგობრები ასევე მოგმართავდნენ და ერთვებოდნენ ჩვენს საქმიანობაში. არის თუ არა სტატისტიკა, რამდენი კანონთა კონფლიქტში ყოფი ადამიანია დღეს დასაქმებული ან პრობაციონერი? ეს სტატისტიკა არსებობს ქვეყანაში? არსებობს სტატისტიკა, პრობაციის ბიურო ითვლის ხოლმე, ბოლო წელს როგორც მახსოვს დათვლილი არ არის ეს სტატისტიკა. სტატისტიკა საკმაოდ ცუდია, ანუ ძალიან მცირე რაოდენობით არის და ძალიან დიდი გადინებაა ხოლმე, როგორც წესი. შემდეგ შეიძლება თქვა სახელმწიფო სტრუქტურებმა გადაამისამართონ პრობაციონერი ყოფილი მსჯავრდებული რაღაც კომპანიებში და მისცა შესაძლებლობა დასაქმების, მაგრამ ძალიან რთულია მაგრამ ამ სამუშაოს ძალიან შენარჩუნება კომპანიისთვის, იმიტომ რომ რეალურად ხა ბიზნესის ინტერესი არის ხარისხიანი პროდუქტის ან სერვისის შექმნა. მაშინ, როდესაც მიდის დამსაქმებელთან ყოფილი მსჯავრდებული, იმას არ სჭირდება მხოლოდ ხელფასი, ანუ არიან ვისაც მხოლოდ ხელფასია საკმარისი, მაგრამ ასევე სჭირდება ინტეგრაციაში დახმარება. ანუ ეს ბიზნეს სესხები, სოციალური მეწარმეობა და ასე შემდეგ ძალიან კარგი ინსტრუმენტია იმისთვის, რომ მხოლოდ დასაქმებას კი არა, მთლიანად ინტეგრაცია შეუწყო ხელი, ანუ ამიზნით იქნება, რომ ადამიანები დაბრუნდნენ საზოგადოებაში. და მე დავამატებდი ანას ნათქვამს, რომ აი ჩვენ საერთაშორისო გამოცდილებიდან გვაქვს ბევრი მაგალითი, როდესაც ბიზნესი თავის სასწავლო ბაზას თავასობს არა მხოლოდ ყოფილ პატიმრებს და პრობაციონერებს, არამედ ნებისმიერ სხვა სოციალურად შეჭირვებული ჯგუფის წარმომადგენლებს. და სწორედ ან ვითარებს მათში იმ უნარებს, ჯერ პირველ რიგში რაც მათ აქვს და მეორე მხრივ რაც ბიზნესს სჭირდება და ესეთი თანამშრომლობა გამოდის ხოლმე ყოველთვის ძალიან ეფექტური, იმიტომ რომ კადრების დენადობა ამ შემთხვევაში ძალიან დაბალი პროცენტით განისაზღვრება და ან ორივე მხარის ინტერესი დაგმაყოფილებული. ეს ეხება ციხეში პატიმრების გადამზადებას და შემდეგ მათ დასაქმებას და ასევე გარეთ საქმიანობას. საერთაშორისო გამოცდილების კუთხით რა გამოცდილება სახელმწიფოს როლზე, ანუ იქაც ჩაკეტილია სახელმწიფო სტრუქტურების კარი ყოფილი მსჯავრდებულებისთვის? საერთაშორისო გერმანიაში მაგალითად.
შეიძლება არ ვიტყოდი რომ საქართველოში ჩაკეტილია დასაქმების კუთხით. დასაქმების კუთხით რესურსების ნაკლებობა ნამდვილად არის. ანუ მე ვთვლი რომ ცდილობენ თვითონ იუსტიციის სამინისტროსაც აქვს საგრანტო კონკურსები ყოფილი მსჯავრდებულებისთვის ქონდა ხოლმე გასულ წელს. ეხლა ალბათ ახლიდან დაიწყებათ რეორგანიზაციის შემდეგ. ყველა ქვეყანას განსხვავებული მიდგომა აქვს და განსხვავებული გამოცდილება არსებობს. გერმანიას მაგალითად ნახეთ დაწესებულება, სადაც ვალდებულება იყო მსჯავრდებულისთვის რომ უნდა ემუშავა. თუ არ იმუშავებდა, იქნებოდა ვთქვათ საკანში მარტო მხოლოდ შესვენებაზე 1 საათით გამოვიდა და კარეთ. ანუ ყველა ქვეყანას განსხვავებული მიდგომა აქვს და ალბათ საქართველოს თავისთვის უნდა შექმნას ჩვენს ინტერესებზე და ჩვენს კულტურაზე მორგებული მიდგომა. დიახ, და მე დავამატებდი რომ ჩვენთანაც არის საკმაოდ სერიოზული მცდელობები ბენეფიციართა დასაქმების მიმართულებით, რასაც ვთქვათ მთავრობა ახორციელებს და თუმცა დავამატებდი საერთაშორისო გამოცდილების კუთხით იმას, რომ ძირითადი განსხვავება ვთქვათ, რაც არის საქართველოს და ევროპულ პრაქტიკას შორის არის ის, რომ იქ სერვისების უდიდესი ნაწილის შემსრულებლები არიან არასამთავრობო ორგანიზაციები. ანუ ეს მთლიანად გადაცემულია არასამთავრობო სექტორზე. და ბიზნესი და რაც შეეხება ბევრი სხვადასხვა უწყება არის ჩართული ამ პროცესში. იქ არ არის მხოლოდ იუსტიციის სამინისტრო, იქ არის ვთქვათ დასაქმების სამინისტრო, ციხის ადმინისტრაცია, ბიზნეს ორგანიზაციების ქსელები, ვისთანაც ისინი თანამშრომლობენ და აი ამიტომ ეფექტურად ხდება ვთქვათ დასაქმების პროგრამების განხორციელება. აი გამოცდილები და როგორც ახლა თქვენ საუბრობთ, როცა ფაქტობრივად სრული ჯაჭვისთვის ყველა კომპონენტის შესწავლა გაიარეთ, პრაქტიკა მაჩვენა რომ მნიშვნელოვანი არის რომ ბენეფიციარიც ვინც ამ პროცესში ჩაერთობა იყოს მისი სურვილის შესაბამისად გადამზადებული, შემდეგ ის გრანტი რომელიც გაიცემა ამა თუ იმ ბიზნესისათვის იყოს მორგებული ამა თუ იმ ადგილზე ადამიანებს და ასე შემდეგ და მაინც ხდება გარკვეულწილად როტაცია და ცვლილება. და ეს გრანტები საქართველოს რეალობაში ყოველ შემთხვევაში არასამთავრობოებისათვის ძალიან რთული იქნება რომ ყველა ყოფილ პატიმარს თქვათ მის შესაძლებლობა დასაქმების ან რაღაცა ხელობის და პროფესიის სწავლის. აი ამ ხრივ თქვენ აღნიშნეთ რომ სახელმწიფოსთან მიდის მუშაობა და თანამშრომლობა იმისათვის რომ ერთი ჯაჭვი მათი მხრიდანაც ჯაჭვი ერთი ნაწილი იყოს გარკვეულწილად საკუთარ თავზე აღებული. რამდენად შესაძლებელია, რამდენად იგეგმება, ან ხომ არ განიხილება რომ ეს ჯაჭვი რომელიც დღეს გრანტებზეა დამოკიდებული არასამთავრობო ორგანიზაციებზე, სოციალურ სამსახურებზე იყოს აწყობილი, რომელიც მათ შორის პოტენციალურ სისტემაში მოხვედრილ ადამიანს მისცემს შესაძლებლობას რომ მან ახალი ხელობა ისწავლოს, შემდეგ გაუჩნდეს შანსი რომ არა კონკრეტულ საწარმოებში, არამედ ბაზარზე ნებისმიერ დამსაქმებელს უთხრას რომ მე ეს პროფესია მაქვს და ის სტიგმა რომელიც არსებობს ერთგვარად დაძლეული იყოს, რომ იცოდნენ მათაც რომ ეს პროფესია მათ კარგად აქვს შესწავლილი და პროფესიონალ კადრს აიყვანენ სამსახურში. კი ბატონო, ეს ამაზე მიდის საუბარი, ამაზე მიდის მუშაობა და მე როგორც ვიცი, ეს საჭიროებები ასახულია პენიტენციური და პრობაციის სისტემების მიმართულებით შექმნილ სტრატეგიაში და სამოქმედო გეგმაში. და მთელი რიგი ნაბიჯებია დაგეგმილი, რომ ამას არ ქონდეს ფრაგმენტული სახე და ამას ქონდეს უფრო სისტემური ხასიათი. ეხლა ჩვენ თუ ვისაუბრებთ ჩვენი პროექტიდან დაახლოებით 5 დასაქმების კერა შეიქმნა პროექტის ფარგლებში ციხეში, როგორც ვახსენე, ქალთა ციხეში, მეხუთეში და ასევე მე-16-ში. ეს დასაქმების კერები გააგრძელებენ ფუნქციონირებას. უკვე ეს მათი მართვის ფუნქცია სახელმწიფოს გადაეცემა მას შემდეგ, რაც პროექტი დასრულდება. თუმცა ჩვენც აუცილებლად გავაგრძელებთ ამ მიმართულებით მუშაობას ჩვენი შესაძლებლობის ფარგლებში. და რა შეიძლება იყოს კიდევ საშუალება, ან შენი მოსაზრებაც მაინტერესებს. აუცილებელია ბიზნეს სექტორი გააქტიურდეს, ანუ მათი სოციალური პასუხისმგებლობის ფარგლებში, შეიძლება გადამზადება, შეიძლება სტაჟირების პროგრამები, დასაქმების პროგრამები შესთავაზოს ყოფილ მსჯავრდებულს. რეალურად ყველა მოქალაქეს თითოეული მსჯავრდებული იმაზე მეტი გუჭდება გადასახადების თვალსაზრისით და პრევენციის მექანიზმებში შეიძლება თანხა ჩავდოთ. ანუ რეალურად მათი ინტეგრაცია გაცილებით მომგებიანია, ხარჯეფექტურია ქვეყნისთვის და ჩვენთვისაც. ყველა დარაღვნიშნოთ დასწყვეტს, რომ იმ ფონზე რაც დღეს ჩვენ ქვეყნის ეკონომიკაში ჭირს და როცა ყველა დამსაქმებელი აღნიშნავს, რომ პროფესიონალი კადრების დეფიციტი არის, თუ კი იქნება რაღაცა სამუშაო ძალის. ხო, ზოგადად სამუშაო. მნიშვნელოვანი დანამატი და შემატება იქნება იმ ადამიანების მხრიდან, ვინც გადამზადებას გაევლიან, შესაძლოა კვალიფიციურები იქნებიან, ბაზარზე მოთხოვნად პროფესიათა დაკავშირებით, რომელიც დღეს როგორც ამბობენ,
შემთხვევაში ამ სფეროში მომუშავების ხრიდან არის ნამდვილად და პრევენციის კუთხით არის თუ არა ეს მნიშვნელოვანი, ანუ საომარ პირდაპირ კავშირშია, რომ თქვა. რამდენად ამცირებს აი არის თუ არა ეს? შეგვიძლია სხვადასხვა მონაცემები მოვიყვანოთ, მაგალითად შეიძლება ორჯერ მეტად შეამციროს მაშინ, როდესაც შენ მიაწოდებ დასაქმების პროგრამას, ანუ შენ ასაქმებ ადამიანს, რეციდივის რისკი შეიძლება ორჯერ ან სამჯერ უფრო შემცირდეს, ვიდრე ვთქვათ იმ შემთხვევაში, როცა ადამიანს სამუშაო არ აქვს და უდიდესი ნაწილი ამბობს ხოლმე, აი ერთ-ერთ კვლევას კითხულობდი ამას წინათ და გამოკითხული ბენეფიციარების 70%-ამდე ამბობდა, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი ფაქტორი, რაც მათ აღარ უბიძგებდა განმეორებით დანაშაულის ჩადენისკენ, ეს იყო დასაქმება. და აი ანამ სწორად აღნიშნა, რომ ბიზნესმა უნდა დაიწყოს ამაზე ფიქრი, ბიზნესმა უნდა მიიღოს ეს ადამიანები, იმიტომ რომ ნასამართლობის სტატუსი, როგორც თქვენ ბრძანეთ, არის ხოლმე განაჩენი, რომელიც ხშირად ვთქვათ არანაირ საფუძველს არ ეფუძნება იმ ნეგატიური განწყობის მხრით, რაც დამსაქმებლებისგან მოდის. და აი ეს თუ არ მოგვარდა და არ გაითავისა იგივე კერძო სექტორმა, რომ ეს ასევე მათ ინტერესში შედის და ეს საზოგადოებრივი ინტერესია, რადგან დანაშაულის განმეორებითი ჩადენის შემცირებას უწყობს ხელს, სხვანაირად ჩვენ ვფიქრობთ, აი ჩვენი გამოცდილებიდან რომ ძნელი იქნება შედეგებზე გასვლა. იმედია, რომ კონკრეტული თქვა სტატისტიკის შედეგებზეც შევწრებთ, რომ ეს ყველაფერი აისახოს და რაც თავარია, გაიგებს ადრესატი რა შეიძლება გაკეთდეს იმისათვის, რომ მათ შორის მათაც ნახოს სარგებელი და ეს თითოეული ადამიანისთვის, ვინც მსგავს პროექტებში მოხვდება და მსგავს შესაძლებლობის გამოყენების საშუალება იქნება, შესაძლოა ცხოვრების განსაცვლელიც აღმოჩნდეს. ძალიან დიდი მადლობა ასეთ საინტერესო ისტორიებისათვის, წნულის გაცნობისათვის, რომ ძარჩეულებრივ პროდუქტებს ქნა და წარმატება მინდა უსურვო ყველა იმ ადამიანს, ვინც ამ პროექტების დახმარებით ახერხებს, რომ გააგრძელოს მომავალსაკენ სვლა და იმედია, რომ ჩვენც მოვახერხებთ ეს სტერეოტიპების და დასასრულს ვიტყვით, თუ შეიძლება ერთ ინფორმაციას ხვალ გვაქვს ჩვენ საჯარო დებატი, სადაც ველოდებით ბიზნეს ორგანიზაციებს, მთავრობის და არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებს და იქ ვიმსჯელებს სწორედ აი ამ პრობლემებზე, რაზეც დღეს ვისაუბრეთ თქვენს ეთერში. ძალიან სასწრაფო გამოეხმარებით ამ თემასაც ავსება და ეს არ იქნება ბოლო მსჯელობა და ბოლო საუბარი, იმიტომ რომ ეს ორ დღეში ან ერთ დღეში ნამდვილად ვერ გადაწყდება. მნიშვნელოვანი საკითხი არის. მადლობა ამის რომ იყავით ჩვენთან ერთად. თამარ ხურცელავას, ASB საქართველოს პროგრამის კოორდინატორს და ანა ილუბიძეს სტრატეგიული კვლევებისა და განვითარების ცენტრის სოციალური მეწარმეობის პროგრამის გრანტების მენეჯერს მასპინძლობთ საქმე ენდილის ეთერში.